დღეს ერთ-ერთი манифеסטי იყო ზუსტად იმ არა ქართული რუსული მეორენაირად კანონ პროექტის წარდგენის საზოგადოებისთვის, მაგრამ ჩვენ ვილაპარაკოთ რა არის ეს კანონ პროექტი და როგორ დააზიანებს პირველ რიგში ჩვენს მოსახლეობას, ეს არის კონკრეტული ზიანები, რასაც მივიღებთ გარდაულად და მეორეს მხრივ ეს როგორც ეროვნულ ინტერესს როგორ დააზიანებს რუსეთთან მიწებების კონკრეტული ამოცანა. მე უფრო პირველზე მინდა ვისაუბროთ და ჩემი კოლეგები დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრსაც იტყვიან დანარჩენ ნაწილზე. აი იმ ადამიანებს, ვისაც მაგალითად დღემდე სჯეროდა და სჯერა ეხლაც, რომ ოცნების მართველობის პერიოდში კარგი რაღაცები მოხდა, რეფორმები, ხო? მოხდა კიდეც რაღაც კარგი. აი მაგალითად ავიღოთ მართსაჯულების, არასუწოთა მართსაჯულების რეფორმა. ასევე მაგალითად შეგვიძლია გავიხსენოთ რამდენიმე სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი რეაბილიტაცია, აბილიტაციის პროგრამები, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანებისთვის, რომელსაც სხვადასხვა ტიპის შეზღუდული შესაძლებლობა აქვთ. დღის ცენტრები, ბაღები, სკოლაში ინკლუზიური სწავლება, რაღაცების დასახელება შემიძლია. მაგრამ ხალხს უნდა ავუხსნათ, რატომ, ანუ ვისი დამსახურებით მოხდა ეს? არც ერთ შემთხვევაში ეს დამსახურება არ მიეწერება ქართულ ოცნებას. ჩვენი მინუსი ის არის, რომ როდესაც რაღაც კარგი კეთდებოდა, იწერდა მთავრობა და ამაზე დიდ არავინ არ საუბრობდა, რომ ეს მოხდა იმიტომ, რომ რამდენიმე თვის წინ საქართველოს ხელისუფლებამ მნიშვნელოვანი დავა წააგო სტრასბურგში. აი მაგალითად კონკრეტული ბავშვის ისტორია წააგო სტრასბურგში და მას მერე შექმნა შეზღუდული სადაც ქონე ბავშვებისთვის შინ მოვლის კომპონენტი, რომელმაც ბავშვების სიცოცხლეს რისკის ქვეშ როიყვნენ, ისინი გადაარჩინა. მაგალითად მეორე შემთხვევა, ეხა ყველას მოგწონს, რომ სკოლაში, ბაღებში ხედავთ უფრო მეტ შეზღუდული სადაც ქონე ბავშვს, ხო? ანუ ინკლუზიური განათლება ასე თუ ისე არის ჩვენს ქვეყანაში და ამ თავს იწონებენ. არავინ არ საუბრობს და ახლა უნდა ვისაუბროთ ის დროა, რომ ნორვეგიის მთავრობა იყო ის, რომელმაც უდიდესი გრანტის, ანუ ფულადი ნაწილის ერთის მხრივ და მეორეს მხრივ პროფესიონალური შინაარსობრივი მხარდაჭერით აიძულა ჯერ კიდევ 2008 წელს საქართველოს განათლების სამინისტრო დაეწყო ამაზე მუშაობა. ჩვენს ირგვლივ არის უამრავი ხანდაზმულთა პანსიონატი, ანუ მოხუცები, რომელთა მომავალი იქნებოდა ქუჩაში. მაგრამ არიან არასამთავრობო ორგანიზაციები, რომელმაც მიიღეს გრანტები ხან შვედი ხალხისგან, ხან ამერიკელი ხალხისგან და ეს ბებოები და ბაბოები ხა ქუჩაში კი არ არიან. ისევე როგორც უამრავი ახალგაზრდა იღებს განათლებას. ტბილად არიან, კონკრეტულ მომსახურებებს იღებენ და ღირსებას არავინ არ ულახავს. არიან შეშემო პირები, რომელსაც არ ყავს მშობელი, არ ყავს არავინ პატრონი და იმის მომავალი იყო ქუჩაში. და სიცოცხლე დამთავრდებოდა. აი ამ წუთას ჩვენ გვისმენს ადამიანები, გული უსკდებათ, იმიტომ რომ სოფლად, სიღნახში, არ ვიცი, ოზურგეთში არიან არასამთავრობო ორგანიზაციები, რომ მთელი ცხოვრება ემსახურებიან იმას, რომ აი ეს მოწყლადი ჯგუფი, რომელიც ქუჩისთვის არის განკუთვნილი და მერე მის სიცოცხლე განადგურდება პირდაპირ მნიშვნელობით, შეიფარონ, როგორ ახერხებენ ამას, ვინმე სხვა გონიათ, რომ ჯანდაცვა ხარჯავს დაახლოებით 18 ლარს ერთ ადამიანზე. ისინი ვერ იარსებებენ, კომუნალურს ვერ გადაიხდიან გრანტები, რომ არ მიიღონ. კიდევ ერთი ბავშთა ჰოსპისი, ხალხო, ანუ მე ხალხს ველაპარაკები, რა, არ ველაპარაკები ოცნებას, იმიტომ რომ რატო? მათ სინდისის უბრალოდ ზარღვე არ აქვთ, მაგრამ ხალხმა უნდა გაიგოს ბავშთა ჰოსპიცი რა არის. უკურნებელი სენით დაავადებულ ბავშვებს რა სიცოცხლეც აქვთ დარჩენილი, რომ უბრალოდ გავუხალისოთ მათ ოჯახებს, გულები რო არ დაუსკდეთ, დავეხმაროთ და მათი დარჩენილი პერიოდი იყოს ლაღი. აი ეს შექმნა მაგალითად მაგათმა, სალანძღავმა, სოროსის ფონდმა. ქუჩები, რომელიც ეხლა გონიათ, რომ ჩვენი ბიუჯეტიდან იგება უამრავი ინფრასტრუქტურული პროექტი, მოდის ევროკავშირი იქნება თუ სხვა დიდი, ანუ საიდან რო რუსეთიდან მოდის ეს დახმარება, ხო? ჩვენ არ პატიობენ იმას, რომ მაგალითად მე რომ ვიცავ პირდაპირ ველაპარაკოთ 7 წლის გაუპატიურებულ ბავშვს და ყველას წინაშე ვფიცავ, რომ ასეთი кейსები არის კვირაში რამდენიმე.
მე რომ მივდივარ შევძლებ აქიდან მივიდე სასამართლოში, იქ მე და ჩემი კოლეგები, როგორც ადვოკატები, უფასოდ მოვემსახუროთ ბამ ბავშვს და მის ოჯახის წევრებს, ამაში ჩვენ ამერიკელი ხალხი გვეხმარება. და აი მე მინდა რომ იმ ძალადობა გამოვლილმა გაიაზროს, ეხლა მე რას ვლაპარაკობ რა. და მე მინდა რომ მადლიერი იყოს იმ ხალხის და მათი გადახდილი ფულის, რომელიც შემოდის ამ ქვეყანაში და მათ გადარჩენაზე კეთილდღეობას ხმარდება. მე ყოველთვის ვამბობ, ეს კანონი არ არის ჩვენს წინააღმდეგ მიმართული, ჩემ წინააღმდეგ. ეს კანონი არის აი ამ გაუპატიურებული ბავშვის წინააღმდეგ მიმართული და იმ ბებოს წინააღმდეგ სრული პასუხისმგებლობით, რომელიც ფეხს იმტრევდა იმის გამო, რომ ქუჩა არ იყო მის ირგვლივ. და ვაიძულეთ ჩვენ, ვაიძულეთ თბილისის მუნიციპალიტეტი, რომ ქუჩა დაეგო. და ხომ არ გაინტერესებს, რამდენი ხანი არისო ის იქ ქუჩა წესიერი? მთელი ცხოვრება. და აღმოჩნდით ერთადერთი ადამიანები იმ მომენტში, რომლებმაც ვაიძულეთ თბილისის მუნიციპალიტეტი, იქ ასფალტი დაეგო და ბებოს ფეხი არ მომტრეოდა თვეში ერთხელ. ეს არის ჩვენი როლი. აი მაგალითად ბავშვი, რომელიც გაუპატიურებულია და პირობითად ბოდიში რა ამ ძიმე სიტყვებს ვიყენებ, მაგრამ ეს რეალობაა. მაგრამ მაგალითად პროკურორი არა გულისხმიერად უყურებს მის საქმეს. ან უბრალოდ არ შეწუხდა და აღარ უნდა ამ ძიმე საქმეებზე იმუშაოს. ან პროკურორმა არ იცის ამ ბავშვს როგორ უშველოს, იმიტომ რომ თვით დაზიანებებს იყენებს. ხვდებით ხო რა ზოლაპარაკობ? რა შვება იცით? აიღებს ტელეფონს პროკურორი და ურეკავს ჩვენს კოლეგა ორგანიზაციებს და ეხვეწება. ყავთ ფსიქიატრები, ყავთ ფსიქოთერაპევტები, ჩვენ ხო იცით რა არაფერი არ გვაქვს. გთხოვთ გიგზავნით, გადაარჩინეთ. ხალხო, ის ადამიანი, ვინც უშუალოდ ეხმარება ამ ბავშვს, არ არის სახელმწიფო. მაგრამ უნდა დავსვათ შეკითხვა ამას, როგორ ვახერხებთ? ჩვენ არ მეგვიღია მემკვიდრეობით დიდი ქონება, როგორც ზოგიერთ პოლიტიკოსს აქვს. ჩვენ ვიღებთ იმ ფულს, რომელსაც ხან შვედი ხალხი, ხან ნორვეგიის მთავრობა, ხან ამერიკელი ხალხი გვაძლევს. ჩვენ მარტო კი არა, ევროპის ბევრ სხვა ქვეყანას, ვისაც რაღაც კუთხით უჭირს, აფრიკულ ქვეყნებს აძლევენ. იცით რატო იხდის ამერიკელი გადამხდელი, გადასახადის ჩვენთვის ფულს? იმიტომ რომ მასაც აქვს გავლილი ის პერიოდი, როდესაც შვილი ყავდა პირობითად აუტისტური სპექტრის, ბავშვი კედელს ურტყავდა თავს. და არ არსებობდა არც ერთი სერვისი, რომელიც მის ბავშვს გადაარჩენდა. გავლილი აქ ეს და გულისხმიერად უნდა რომ აი ახლა ჩვენ მშობელს დაეხმაროს, იმიტომ რომ იცის რა სისასტიკეა, როდესაც სახელმწიფო შენს გვერდით არ არის. აი ახლა 2 წლის წინ გაჩნდა სასოცხოთ მნიშვნელოვანი მოძრაობა რეგიონებში, რომელსაც სათავეში იცი ვინ ჩაუდგნენ? შეზღუდული საზოგადოების ქონე ბავშვების მშობლები. ჩვენ ვაძლიერებდით მათ, იმიტომ რომ ახალი ორგანიზაცია NGO-ა ფორმატით და ამ შობლებმა ერთმანეთი იპოვეს და თავიანთ მუნიციპალიტეტებს ელაპარაკებიან, რომ მაგალითად არ ვიცი, ჰიგიენის საშუალებები მჭირდება, წამალი მჭირდება, თვით ორგანიზებული ჯგუფია, რომელსაც NGO ქვია. და აი ნახეთ, რასაც მე თქვენ გიყვებით, ამ ყველას ეძახიან, რომ თქვენ ხართ ცუდი ხალხი. აპირებენ, რომ გვითხრანონ ჩვენ საქართველოს კონსტიტუციას კი არა, სადაც წერია, რომ ბავშვი სიკვდილით არ უნდა კვდებოდეს. არამედ ვიღაცას არ მაინტერესებს, ვინ არის ქვეყანა. საერთოდ არ მაინტერესებს, იმიტომ რომ ტყუილია, მე ვემსახურები ჩემს თავს, ჩემს ქვეყანას და კონკრეტულ ადამიანებს, ვისაც დახმარება სჭირდება. ამიტომ თუ მე ცუდი ვარ, ესე იგი ის ბავშვი ცუდია, ვინც დავიცავი მოძალადისგან. ხვდებით რას გვეუბნებიან? ის მოხუცი ცუდია, რომელსაც ეხლა გზა აქვს და როგადის ფეხს აღარ იმტრევს. ეს არის დიდი ტყუილი, რომელსაც ჩვენ არასდროს არ დავემორჩილებით.